25 მაისი 2008 წელი, კვირა, ბრიუსელი. გუშინ გავაცილია ანრი მარტენი შარლერუაში. ჩვენ მასმინძელმა მეტრ ჟან-მარი ჟამულმა თავისი სიტროენი ათხოვა. ჩავა შარლერუაში, მანქანას იქ დატოვებს, თავად საფრანგეთში გადავა, ეწევა ლურფს 1-2 დღით. ვარშავაში არ დაბრუნდები მეთქი, არა, უკან ბრიუსელში გამობრუნდებიო. მანქანა ხო უნდა დაუბრუნო პატრონსო. კარგი, ჩამოხვალ ბრიუსელში. რამდენხანს დარჩები? 1-2 დღე და ისე უკან გაბრუნდებიო, ამჯერად ვარშავაში. დავხედავ დედას და ისე უკან. სად უკან მეთქი? ბელორუსიაში? არა, ბელორუსიაში აღარ ვაპირებ დაბრუნებას. ასე მიმოდის ანრი მარტენი, იგივე მამა პეტრე, ქალაქიდან ქალაქში, ქვეყნიდან ქვეყანაში. წირავს ყველა ეკლესიაში მოხეტიალია უმრავლო მღვდელი. შვილები კი გაფანტული ყავს სხვადასხვა მხარეში. როდის დღეს შევხვდებით მეთქი? როდის ჩამოხვალ თბილისში? ბრიუსელში ვეუბნები, ასე ჩამოხვალ და არა ჩახვალ, თითქოს ჩვენ იქ ვიყოთ და იქიდან ვეკითხებოდით. თავი გააქნია, აბა რა ვიციო, არ საქმე, არც ბინა, რისთვის უნდა ჩავიდეს? თუმცა ჯერ კიდევ საქართველოს მოქალაქეა, რის გამოც მოსკოვში ვეღარ მიდის, სადაც ცხოვრობს მისი შვილი. თავად ამბობს, არასოდეს მქონია გადაწყვეტილი საქართველოს წასვლა. ყველაფერი თანდათან მოხდა და აღმოჩნდა შუაგულ ევროპაში. გუშინვე დაურეკე ყარამანს, ოთხმეზურს, ჩემს ძველ ყარამანს 16 წლის უნახაობის შემდეგ. ისევ ისეთი ელეგანტური, მკვირცხლი, ცოცხალი, აქტიური. დილის 4 საათამდე ვილაპარაკეთ. კაროლინმა თეთრი ღვინო გამოიტანა, საქართველოს ამბები ხელისგულზე მაქსო, ყარმანი ამბობს. ეს არჩევნები, ეს ოპოზიციური პარტიები, ეს განათლება, ეს აფხაზეთი და ოსები, მერე პრეისტორია, კელტებთან ნათესაობა. ვერსანგეტორიქსი ასე ფრანგულად გამოთქვამს იულის კეისრის ანტაგონისტის სახელს და ვახტანგ, მართლაც ამ სახელებში ვერკინტეგოტორიქს, ან მისი ბიძაშვილის სახელი ვერკა სიველაუნუსი. არ იკითხება ამ სახელში მგლის სახელი? ეს ყარამანის აღმოჩენა სწორია, ვეთანხმები. ქართველები ირანულ სამყაროში მგლის ხალხად იწოდებოდა მეთქი. ვარკან, ვარუჩან, სომხურად ვრაცან, მაგრამ ეს მოწმობს ერთმანეთის ნათესაობას, თუ მგელთან ორივეს ნათესაობას მეთქი. ჩვენ ხომ მგლებიც ვართ და ადამიანებიც, ორივეს გვეცინება. 8 საათზე დავშორდით ერთმანეთს, როდის ჩამოხვალ თბილისში? ყარამანს ვეკითხები დამშვიდებებისას. თბილისში უბრალო რამეზე არ ჩამოვალ, პასუხობს ყარამანი. პენსიაზე გავალ და მერე მივხედავ საქართველოს. სწორედ ასე თქვა. 26 მაისი, ორშაბათი. დღეს ბრუნდები უკან, ჟამბულმა აეროპორტში წამიყვანა, წამდაუწუნ საათზე ვიხედები, ვამოწმე ბილეთზე დაწერილ დროს. მე ისევ საათს ამოვიღებ და ვაკვირდები, ის არის მოძრაობს, მაშლემე დანიშნული დროც მოვა. მაინც ვღელავ, რამ აღელებ, საათს არ ვენდობი? ვენდობი და არც ვენდობი. ასეთი მოლოდინი მაქვს. ჩემი საათის დრო და თვითმფრინავის აფრენის დრო სხვადასხვა განზომილებაში მოექცევიან. ერთი სწრაფი იქნება, მეორე ჩამორჩება და ჩამ გამომეპარება ჩასლომის საათი. წამდაუწუნ ვამოწმებ საათს, ტაბლოს ეკრანს და ბილეთს. თანხობაში არიან თუ არა ერთმანეთთან? იქვე იმ დახლის მახლობლად გასწრივ ვზივარ, სადაც კიევის გზავრების რეგისტრაცია უნდა დაიწყოს. ჯერ ადრეა, 40 წუთია დარჩენილი, ვზივარ, დამშვიდებული ვარ, მაგრამ ეს დახლი ჩემს თვალსაჩინოა. კიდეც რომ არ გავხედო მას, ვზივარ ჩემთვის. აეროპორტის მსახურმა 4 თვალას სავარძელი მოაგორა ჩემს გვერდით. ჩემს სკამსა და 4 თვალას შორის თითქმის აღარ იყო სივრცე. სავარძელში შავკანიანი ქალი, არაზანგი, ალბათ ეთიოპელი, იჯდა. მეწამული მოსასხამი ჰქონდა მოხვეული. ისე ახლოს იყო მისი სახე, რომ არ შემეძლო, არ შემეხედა. უგულებელ ყოფა არ იქნებოდა. არ ვიცი, რატომ ვიფიქრე, რომ ეტიკეტის დარღვევა იქნებოდა, რომ ხანგრძლივად არ შემეჩერებინა მზერამის სახეზე. რას მეუბნებოდა, ვერ გავარჩიე, თითქოს უნდა მეპასუხა. ეს იყო ულამაზესი და ბრძნული სახე, როგორიც კი, ანუ სილამაზისა და სიდნის შეხამება ოდესმე მინახავს. დიდებული, დედოფლური. ასეთი იქნებოდა ალბათ საბას დედოფალი. კიევის დახს რომ გავხედე, ხალხი უკვე შეკრებილიყო. მეც მივედი და დამთავრდა ბრიუსელი ამ უკანასკნელი შთაბეჭდილებით. 27 მაისი, სამშაბათი. დილით ჩავატარე ლექცია ორგან, ერთგან 10 საათზე, მეორეგან 13 საათზე. გავარჩიეთ, რა დანიშნულება აქვს შეხვედრებს გილგამეშიანში. შეხვედრა ერთი, შეხვედრა მეორე, მესამე, მეოთხე. შეხვედრები უცვლელად არ სტოვებენ ადამიანებს. დააკვირდით თქვენს ყოველდღიურობას, ჩაწვით შეხვედრების საზრის, ლიტერატურის, თუნდაც ძველის გასაღები ისევ და ისევ თქვენს ყოფაშია. თითქოს არაფერი, წავედი 4 შაბათს, დავბრუნდი 2 შაბათს. თითქოს არ წავსულყარ. ეს 6 დღე ერთ დღეს შეიკუმშა, თუმცა შესაძლებელია მისი განშლა კვლავ. 22 მაისი, 4 შაბათი. სემინარის შემდეგ უნივერსიტეტის ქუჩაში ველოდი დექა მინდიაშვილს. არ გამოჩნდა, გადასცა დანიშნულ დროს.
Armodis, Raz Gaugebruba, Samagiro, Heda, Miahlodeba, Mongimaris Natsnobi, Studenti. Metkani Studenti or Meubneba, Vici, Adam Gonia, Roman Maxo Hermetki, Kulshi Wambop, Erta Derti, Imaskatshi, Vince Mismenda, Sheni Avimetki, Magra Veubnevi, Romi Maskatshi, Atitu Mismenda Metki. Homgirda imatistvis leksiis kitkhavo, ritorikulat mekitkheba studenti. Ghirda metki 10-tvis ki ara 5-tvisats ki ghirda metki leksiis kitkho. Tunda 3-tvis metki. Gamakhsenda Abrahami, rotsa Sodom Gomorelebs esarchleboda, martalta da utsodelta rits amtsirebda, vaito amdeni martali da utsodeli araghmochteso. Bolos is 10-ze shechirda, magram Sodomshi 10-ts araghmochta da ghmertma gaanandgura Sodomi. Neki samamde chamovedi da titkos es sami gadaarchenda universitets. Imasats vetqodi, ras gavipikre, imas katsi shen ertadert iqavi metki da ars vitsruebdi. 29 maisi, khutshabati. Seminaris shemdeg sheviere Iliaunis gaontsemblobashi, Andrezebis taobaze qmatsvili, romelis ik komputers ujdan pasukhobs. Redaktori ar aris gasulia. Shenobidan tu? Ara, shenobidan ar aris gasuli. Dabzandi, daelodet. Ეს იყო ასე 2 საათისთვის. გერმანიიდან ჩამოსული გიორგი მაისურაძე მოსულიყო ჩემთან. ვიფიქრე, გვიან ღამით იცის მეთქი მოსვლა და არ ჩქარობდი, თუმცა რომც მეჩქარა, იმაზე ადრე ვერ დაუბრუნდებოდი, როცა გავბრუნდი. კარი გიორგიმ გამიღო. მეუბნება, ლუკა ნახუცრიშვილი მოვიყვანე, მინდოდა შენთვის გამეცნო. სავარძლიდან წამოხდა ახალგაზრდა ბიჭი. ჩვენ ხომ შევხვდითო დღეს? გამახსენეთ მეთქი თავი. მეც მეცნო, მაგრამ ვერ ვიხსენებდი. I cram shamohwedit, redactor Romikit Heto, Tamartratosh, Moachtini Ormagi identificatia. Ertiromes or Disaris, redaxia shiromijda, Motsta Shemoktaoza. Dameore, Romis, vince redaxia shijda, chemic argi natsnevis wajia. Dabarem es mesamets, es matuli homisaris, visits, chemi megobari, mera bragains, and mela paragabut. Sagamovans, Jawahunis, Mrs. Kreshagasas Vilshi. Panashvilidan shino brundebodi, is iqo davshordi emzar Kvitaishvilis, rom Georgi Tsintsadzis, Zhoresis, ase ezaxten mas, tsignis, tsiks moukari tvali. Qvelaze kvemoti do, upriani iknevoda metkva rom egdo, radgan titkmis asfaltit donidan avighe. Ra unda gameketebina mis saxsovnisatvis, imaze meti rom ameqo khelshi ez motsisphro tsigni da mekitkha pasi. Da rogorc ar unda daepasebinat, ukanar damekhia. Ra ghis ez tsigni? Gauzoden gamqidvels. Gamqidveli chapikrda. Saati gviani iqo da mushtari chemi saxit alod ukanasneli. Momeci 2 lari. Rotsa uke avtobusshi vijeki, gadavshale tsigni da mechamete gverze tsavikitxe. Am ukanasnel problemata tsres chven miqvevart gagebisa da gagebiti shemetsnebis im tavisebulebastan, romelis gansakutrebit akhal filosofiashi shekhvedris tsnebit gadmoitsema. Shekhvedra Subject, object is garegnuli, usazriso, sheheba. Anda maulenata rigis uazro urtiert gadahlartua giara. Aramedigia swastan paemani. Paemani romelis adamiensagan, misi sakutari nishnolobis gamo. Iseti gadatsuetilebis mirebas moitros. Romelis pasuis gebelis titone ikneba. Anda romelis mishemdek. Hopna swagora dahlebrod gansazros. Ozdati maisi paraske. Diloshe udekis oreva kitras orebas. Davasrule chantaj chavdevi, chavatsqve khagaldevi da gaveshure. Gaveshure ombudsmenis rezidentsiisaken, sadats shevqti 4 shabats moxseniebul Bekam Indiashvilis da redaktirebuli masalebi gadavetsi. Samagirot akhlebi tsamovige. Chavjeki 39 nomer avtobusshi. Srulirtsmeint rom Delisse gamiqvanda an ramizelits unda shemparoda echvi. Magram aghmochta rom 39 nomeri bagebisken gadausroliat da manas gaukhvia bagebisken. Khalkhi avishvishta. Tsqoli ki ambobs იმას ედავეთ, ვინც ასე გადაწყვიტაო, ვის ვედავოთ, ვინ გაგიგებს? გზაში, რომლის დროული განზომილება სულ 5 წუთია, ამოიღე ჩანთიდან ჟორესის სიგნი, რომელიც თან დამაქვს. გადავშალე და ამისღა წაკითხვა მოასწარი. გაგება იმიტომაა შესაძლებელი, რომ გამგები და გასაგები ერთი და იმავე მთლიანობის ნაწილია. 31 მაისი, შაბათი. დილით რადიო თავისუფლებაში უნდა წავიკითხო ეს დღიური. წაიღებს ეს პროცესი 15 წუთს, გავთავისუფლდები და გავბრუნდები სახლში, რათა სოფელში წასასვლელად მოემზადო. Ალბათ წავალ, რამ უნდა დამაბრკოლოს, თუმცა ვინ იცის.